რადიატორები, ანუ ეს რადიატორები ყველაზე ბოლოები, რომელიც საერთოდ არ მუშაობდა, ანუ გაერთიანებული სისტემაზე, აი ესეთი შედეგები გვაქვს. ამას ყია ბალანსირება. არ გიგონოთ ბალანსირება? რაღაცა სათამაშო. აი ამას ყია ბალანსირება. ხედავთ ხო? ერთის, მეორის, თავი თავკეთს. თავკეთ მარს დაიჯერა. ბოლომდე არ მიჯერაო. და რა ის დავაჯერეთ. ეს ბოლო რადიატორები ორი ცალი, საერთოდ ორ სათულიანში. ერთად მეორე სათულზე გვაქვს 16 რადიატორი. ანუ თავისი ეგრეთ წოდებული გაწირავით ეგრეთ წოდებული საშრობებით, ახაც აკვირდებით ხო? შვენურად ეს თერმიდრული სისტემა ამასობაში არ მოგვავიწყეს 26-იანი მეტალაპლასტიკატით. ანუ ეგრეთ წოდებული პაუკი, ვინც არის საქმე შეხედული მეგობრებო, იცოდეთ რა არის? პაუკი, ანუ ეგრეთ წოდებული კომბინირებული, მე კიდე უძახე ამას შვენილი, რატომაც არა გვაქვს მაგის საშუალება. შვენილი ფარტია, მაგრამ როგორც ყოველთვის, შეგეთ ხო? როგორც ყოველთვის დეფიციტში ხედავთ ხო? ახლა ფართი 1 2. ამიტომ პანაცეა არის ამ შემთხვევაში თერმოსტატიკული ლაპანე და ტემპერატურით მართვა. ახაც ეს ერთში საერთოდ არ მუშაობს, არც ერთი. ცოტა ანარეკლი გვაქვს ისეთი რომ ვერ შეხედავთ ისე და არც მეორე. ამასობაში 1. ახაც ხო ხედავთ, ანუ 1 2 სამი, 4, 5. ერკილი ეგრეთ წოდებული ამას კი ერკილი. ორი რადიატორი. ერთხმა რაღაცა გამოთვლებში შეგვიშალა. იმ უნდა ყოფილიყო აქ. მით შემიგეთხებით 1 კიდე აქვს, 3. და მით უმეტეს ეს 3-ის იქნებოდა დეფიციტში, თუ გინდათ რომ მიიღოთ ეკონომია დაბალ ტემპერატურაზე. ასევე. აი ეს ვაკილი, აქ ეს არის სართულზე. ორი ცალი. საძინებელში. 1 და 2. აი მას ყველა დაბალანსირება მეგობრებო, ანუ ნაკადის ხარჯის გადანაწილება. ისე. რომ შეჭდება რადიატორს. და რა ისე როგორც ჭირდება ჩვენ, ხელის სათუნის გარეშე. ხელის სათუნით არაფერი არ აკეთდება. მოაკვირდებით ხო? 1 2 3. თერმოსტატიკული თავები, ეგრეთ წოდებული კლაპანი, თავაკებით აკეთებს თავის საქმეს. შვენივით ანუ კაცებს წოდებული საშუალო გვაქვს. ეს ამთი შუქი. ხედავთ ხო? ეს საშუალო საერთოდ ეგრეთ წოდებულ სტუპორში იყო გასული. ამუშავება. ამას ყია ბალანსირება. ამასობაში არსებობს ეგ ღრმა ბალანსირება, არ დაგჭირდა ღრმა ბალანსირება, ეს არის უკვე 75 80%, 62 65 60%-ზე გასული ვართ იმ ბალანსზე. რასაც ყია საერთო ხარჯი. საერთო ხარჯის გასწორება. და ესეთი გვაქვს მეორე საათური და მშვენიერი ხედები გვაქვს. 1 2 აი ეგრეთ წოდებული 1 რადიატორი იქ. ახაც პრინციპში გვაქვს დეფიციტში, იმიტომ რომ აი ეგრეთ წოდებული გაერთიანებული გვაქვს სივრცეს დაიმახსოვრეთ მეგობრო. კარებში დანაკარგი ეგრეთ წოდებული თანაკადრეზე ვიტრაჟი 2 3 კი კონექციური მაჩვენებელი ქნაზე მოხდეს, მაგრამ ეს მაინც გვაქვს დეფიციტში. დეფიციტში ესეც გივენ აი რაც გამოვიდა მეორე საათზე, ჩამოვიდოთ. Как у вас вообще показатели, Алмаз? Нормально, тепло. О, хорошо, слышал я, да? Тепло. Это заказчик, между прочим. Так, вот. Хедатхо, акас, есари пивели, омавали. Акас, ари зерецода были пауки, ану комбинировали система. Саукете суарас, мету шамекит хэбит. Та из, тавис балансирабит, туарт. წარმოდგენა თუ გვაქვს ადამიანის პრინციპში რა არის ბალანსირება სისტემის, აი ეს არის იდეალური. ანუ აქ მომავალი გეწოდებული, აი ხედავთ რა მაგისტრალს. ვაკვირდებით, აქ ენა მომავალი მაგისტრალი იყოფა საქვაბიდან ამოსული, ეს 1, ანუ კონტურში 2. შვენიერ. ამას ყია კიდე დაბალანსირება სისტემური. 2 გეწოდებული. საშრობი ამ კონტურში, ესე იგი 1. ოდის აი აქ მაგისტრალს ხედავთ ხო? აქედან გამოსული მეორე გვაქვს ეს რადიატორი. გამოდივართ და შემოდივართ კიდე შემოსასვლელ ეგრეთ წოდებულ ჰერკულსზე. ამასობაში კარები, ახაც ხედავთ ხო კარები?
ერთი ფანჯარა, ორი ფანჯარა, სამი ფანჯარა, ოთხი ფანჯარა. ამას უბოში თქვენ წამოვიდგათ მეგობრებო რაღაცა მოსესების კერტანაჟი მართლა ვართ კიდე. მე მგონი ყველაფერი წინ გვაქვს. აი ასეთი რაღაცები დაგხვდა, ერთი სამი, ორი სამი, ეგ ეწოდებული ზაგოშკაი აქ. ისმის შეკითხა რატომ? მეგონი ფიზიკაა, არ შეცვლა. აზრუნებას მეთუმეტეს, თანამედროვე თუ რა მიყოს ფიზიკას, ნუ ამუშავოთ, ლოიკური თეის, მეცილება მომატიეთო რა. ვაი ჩვენ პატრონს, ვაი იმათ პატრონს, ავის არ მისხინოთ. ანუ კალთიშოთ ერთი რადიატორი დავაზაგლუშკეთ, ტერმინოლოგია ვიხმაროთ, დავაზაგლუშკეთ, ნუ ამუშავოთ ეს. მეცილება სასაცილო, სადაც გჭირდება. ამას უმოში აქ დეფიციტი გვაქვს ახლა, ორი. და ამას უმოში საერთოდ გაუქმებულია. მაგარ ნოსესე. ну именно я вот здесь радиатор сего стопорში გასული თერმოსტატიკული კლაპანი დაამუშავებელია და იქაც ვაკვირდებით ორი ფანჯარა აქაც დეფიციტშია მაგრამ პრინციპში უკვე ამუშავებელია და არის მშვენივრად გასული ბალანსზე კი ბატონო დაიწყო მუშაობა მაგრამ ფანჯარა არ გამოიწყდება ნახეთ რამდენი ანუ 1 2 3 4 5 გამავალი კედელი კუთხის და ეს სათამაშო რადიატორი სისტემის დათვლა არის აუცილებელი მეგობრებო. ეს გაითვალისწინეთ. და გეკნებათ ყოველთვის არსებული შედეგი იმის დამიხედვით, სოთავიდან თუ გაითვალისწინებთ ამას. წარმატებები, აი გვაქვს საქობე, მოსოს რომ საქობის მონოლოგური ეგრეთ წოდებული ჩართვა პროცესის იქაც გადაღებული გვაქვს. მომავალ შეხედულამდე აი მასურეთ ის რომ სისტემური სისტემის წარმართვა სათავისიდან ეს არის ბაზისი, ეს არის აუცილებელი თავისი გათვლებით და თავისი ფუნქციონალით რომ მივიღოთ შედეგი. პროცესის დამთავრებულია, გადაკეთების პროცესი საქობე. ვახსოვს. ეს საქობე ხო, ამ ინდივიდუალურად მუშაობდა ორი ქვაბი გვაქვს. ოფისში ჩვენი ქვაბებია, ორი ქვაბი მუშაობდა ასინქრონულად ქვია ამას, ანუ ეს პირველ სართულზე, ეს მეორე სართულზე. ეხლანდელი ситуация на გამომავალი ანუ რადიატორების ხარჯი იყო დეფიციტში 6 მეტრიანი გვაქვს კონფოსის ნასოსი იგივე ინდივიდუალურად აქვს ამიტომ მე განხორციელდა ეგრეთ წოდებული აქაც შეიძლება ითქვას პრინციპში პირველადი მეორადი წრე მაგრამ გაერთიანებული კონტურებით ანუ პირველი სართულის გაერთიანება საერთოჟა საერთო გვაქვს პრინციპში ეგრეთ წოდებული პანაშა ერთი სალი ფილტრი არ გვაიწყდება ოდის გორიზონტალურად ეგრეთ წოდებული საერთო აბრატკა. გამოვიდა პრინციპში აბრატი კლაპანი. ნაპატიეთ უკვე სარქველი აუცილებლად სინქრონულად მაინც პრინციპში ითიშება ხან ერთი, ხან მეორე, არ მოხდეს ნაკადების გადახლება, ეს აუცილებელია. ვენტელი საერთო ეგრეთ წოდებული კარინოი ან თავი ვენტელები 1, 2, ესე საკმარისია. შემსები სისტემაში პრინციპში იქნება დატოვებული, იმიტომ რომ ვუფის კავერს ახოთ მხოლოდ დამცველები, შემსები სისტემურები არ აქვს. ესე აუცილებელია. მეტალპლასტიკაზეც არის ეს ეგრეთ წოდებული ესპანური PEX-A მარკირების მშვენიერი მილებია, მაგრამ იყო ძალიან აი ამას რო შევხედოთ პრინციპში, ოჩებსაც მივხვდებით რა ხდება, რა დონის იყო აქ. ამოღვაწარე ეთქვა პროფესორები იყვნენ, ხო დავით, რა სიტყვე? მეგონი რადიატორის დამონტაჟება არა, ჩამოკიდება ესეთი არის, თუ დაკიდება, აპატიეთ, უფრო სწორად, უფრო კარგად ჟღერს. ხო, ყვასოს ხო ის რამაზე? რა დავარქოთ იმას დავით? რა იქ რისთვის იყო? ვიბრატორი. მაპატიეთ, მეგონი მასე იყო. აუცილებელი, იმიტომ რომ მეთუმეტეს დახურული სივრცეა, არ ვიცით, აი მეთუმეტეს ამ შემთხვევაში რაღაცა გამოსულად ეგრეთ წოდებული სამარეზები ეთყობა არიღება კარგად. არა, დაცული გვაქვს საქვაბები, არ არის ეს. ეგრევე დაიმახსოვრეთ უსაფრთხოება ყოველ პრინციპში არის აუცილებელი ნორმა, ეგრეთ წოდებული დეტექტორი, აუცილებელი ეგრეთ წოდებული ავტომატიური კლაპანი. აღიქვავს CO გაზს და იკეთება ავტომატიური კლაპანი. აჰა, ე. ამით მაჩვენებს აგერ. ხოლმე ჩავაყაროთ, კი უხდება რაღაც ისე ფენში ვარიანტში. რაღაცა ვიღერ. კი, რაღაცა შლანგი. ეთქობა იქიდან გერმანიიდან ჩამოტანილი. ხო, ეს მეგობრებო პრინციპში ყოველთვის ვიმეორებ, უნდა იყოს და ამასობაში ფეთკებადი კლაპანი. ორივეს კონა დაზიანებული. ნარა, გადაკეთების პროცესში, აი ამას თქვენ ყოველ პრინციპში როცა შემოვა ადამიანი, უნდა მიაქციოთ ყურადღება. და აი ნახეთ აქ წმის რაოდენობა, ესე იგი ნიშნავს რომ მოხსნა ფეთკებადი კლაპანის გახსნა. თუ მოხდა ფეთკებადი კლაპანის გახსნა, ესე იგი ეს იმას ნიშნავს რომ უნდა მიაქციოთ უკვე წმევასაც ყურადღება, და ეგრეთ წოდებული საფართოება აუსაც აუცილებლად. ასეთი არის საქანმიდერობა არსებული საფობის. არსი პრინციპი და პრაქტიკული მხარეს გაეცანეთ თქვენ ამ ამანდის რაც იყო. სახე და რაც არის ახლა.
კვაპატიო, მაგრამ ის ქვემოთა მილების გადაკეთებას გინდოდა ვიშეშ რო ყოფილიყო ეგრეთ წოდებული პარალელი, ვერტიკალი იქას, პარალელად აი ჩვენი ზემოთა მონაკვეთების, მაგრამ ყოველთვის არის მაგრამ არ ვიცით იქ რა ხდება. მით უმეტეს არის მეტალოპლასტიკაზე 26-იანი მილები ჩალაგებული ორსართულიანი სახლი, ეს მილი შევიყოფებით, ანუ პირველი სართული, მეორე სართული. აქედან მიმავალი შეფუთვის გარეშე. გაფართოებას აღარ ვაცით ყურადღებას მეტალოპლასტიკაზის მილია, თუმცა გაფართოების კოეფიციენტი ამასაც ჭირდება, მაგრამ გამოვიდა პრინციპში მაგისტრალური აქედან მიმავალი ბოლომდე. იატაკის პარალელურად იატაკის გათხობის კონტური. ამიტომაც არის მეტლახი იქ სადაც არის მილები. დატარებული სულიდან აგლეჯილი. აგლეჯილი სულიამ სიტყვის მნიშვნელობით. ჩვენ რა მუშაობს ორივე ქვაბე? ჩვენ ვიღე რა ვიცი, არ მოწოთან ქვაბებში დავით. გერმანელი ერთადერთი კიდე მომეწონა. მომეწონა ისო ძალიან ჭკვიანია. მე თუ შემეკითხები და ეს პროცესი. ხო, მინდა შევასწორო გიორგი აუქნა. არ შემიძლია არ თქვა ნასოსების საციркуляციო, აი პრინციპში ამასაც გერმანელსაც და ჭკვიან ქვაბებს სუპერლას აკმისიონ შეტერებლურ მუშაობს და უნდა მუშაობდეს. ეს არის აუცილებელი. სხვანაირად ეგეც წოდებულ დელტას ვერ მიხვდება. ამიტომ ეს ყოველთვის მუშაობს, ერთადერთი არ მუშაობს, თუმცა ოთახის თერმოსტატით ეძლევა მითითება და ცხელიწყლის კონტურზე, ცხელიწყლის გაღების კონტურზე ეგრევე უნდა იყოს მიწოდება, იმიტომ რომ ცხელიწყალი მინდა ეგრევე. ასეთი არის თანმიმდევრობა. ჩვენი რელამაზე რაც მოწვევს ყოველთვის ასეა, უფრო უკეთესად გავაკეთებდი, მაგრამ დამკვეთს, მიროძები დამკვეთს და მის მიერ კორექტირების შემთხვევაში კიდე ჩაენაცვლება სისტემას რადიატორების დამატებით აუცილებლობით.